კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩულაძესთან ერთად. Kurdoba binashi ukanono shegtsevit chiren gasagmeda saministro metsxli arxis reportioris nodar chachuas binashi momqtar faktan dakavshirebis sisklis samartlis sakme 177 mukhlis mesame natsilit aghzra miuqhedavot imisa rom chachuas binidan araferia dakarguli aghnishnuli mukhli tavisflebis aghkvetas 4-dan 7 lamde itvalisineps Журналист Нодар Чачуас сахში წუხელ გვიან საღამოს უცნობი პირები შეიჭრნენ საცხოვრებელ ბინაში დაბრუნებულ ჩაჩუას პირადი ნივთები არეული დახვდა. მისი განცხადებით ფული და ძვირფასი ნივთები არაა წაღებული ჟურნალისტმა პოლიციას წუხელვე მიმართა და მიმდინარეობს გამოძიება. მეცხრე არხი ცოტა ხნის წინ იუწრებოდა რომ ნოდარ ჩაჩუას უცნობი პირები ტელევიზიიდან თანამშრომლების შესახებ პირადი ინფორმაციის გატანის მიზნით აშანტაჟებდნენ. ტელეკომპანიამ ინციდენტის გამოძიების თხოვნით საქართველოს მთავარ პროკურატურასაც მიმართა. პირველი ნახე იმის ფარდა და რაც საეჭვოდ მეჩვენა რომ იყო ჩამოგდებული და ტელეფონზე ანუ ვისაც ველაპარაკებოდი იმას უთხარი კიდევაც რომ ჩამოგდებულია შემოვედი ეგრევე შემოვაღე ეს კარი ამ კარს ავკეტავ მე საერთოდ და ხედა პირველი აქ სიგნალი იყო და რაც მომხდა თვალში იყო ეს ფარდა თვითონ ჩამოვის და აქ რომ რაღაცა ჩამოწოლილი იყო და ვიფიქრე რომ უცებ მეგონა რომ ვიღაცა იწვა საერთოდ და რომ გავაღე ეს რომ ავანთე შუქი და რომ დავინახე ჩამოგდებული ისა მიუხედავად აი ესე გადმოკრილია ყველაფერი აბსოლუტურად გადმოკრილია ციგნები ფურცლები არაფერი იქვე სადაც ის არის გადმოკრილი არის მეორე კარადის კომპიუტერის მაგიდის ისიც და იგიდო ფულიც ოღონ არისო ფული ჩამალულა თქვათ ისე იმაში ის თვითონ ბაბკა ზევით იმაზე იდო და ის აგერ ქვევით ებდოდა ნახე და ფული ყველაფერი ის არის ორ წელს აქ ნახევარი ამბინაში ცხოვრობდა ეგეთი ფაქტი ჯერ არ მინახე ახსოვს რაქვი არის ოქროს რაღაცა ის იყო მაგრამ აქვე ამაშივე არა აფერი არ არის თვითონ ის წარებული ყველაფერი ეს აქ რაც უაი ანუ არც არის არაფერი სხვა არაფერი ის არის ერთი სამი წელიწადი იქნება და პატრონი თვითონ ცხოვრობს საბერძნეთში გასაღები ზუსტად არ მახსოვს მეორე ქონდა და ნათესავს მიოცია გასაღები შემთხვევა თუ გასაღება თქვა და ახლა მოხდა თქვენ ახლა ცხოვრობს და არა ესეთი რამე არასდროს არ იყო ჩვენებაში ვფიქრობ რომ ეს არის გაგძელება იმ მოხარის და შანტაჟის რომელსაც ადგილი ქონდა ნოდარ ჩაჩუას მიმართ და რომელსაც მიმდინარეობს ავტრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება ეს არის ფაქტიურად პასუხი გამოძიების კიდევ გამოიძია საქმე რეალურად იმ მუქარის და შანტაჟის არამედ ამით ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგრძელება ფაქტურად საგამოძიებო ქმედები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში აი დილას უკვე დავიკითხეთ ასე და შესაბამის დაწესებულებაში შესაძლოა რაიმულ განყოფილებაში სადაც მივეცეთ ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენს მიერ მიცემული ჩვენების შემდგომ ველოდებით უკვე შესაძამის რეაგირება სამართო დამცავი ორგანოებისგან კახიკალაძის ქონებასთან მიმართებაში იძულებითი ახსრულების პროცედურა დაიწყო კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის ადვოკატმა ახსრულების ეროვნული ბიუროდან შესაბამისი შეთყობინება დაახლოებით 9 საათისთვის მიიღო რომლის მიხედვითაც კალაძის მიმართ იძულებითი ახსრულება დაიწყო თუმცა სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით ჩარმის ნებაყოფლობით გადახდის 7-დღიანი ვადა ჯერ არ ამოწურულა ვადა იძულებითი ახსრულების საფუძველზე კალაძეს 17 მილიონიან ჯარიმას საახსრულებო საფასურის სახით კიდევ 1,186,157 ლარი დაემატა კალაძის ადვოკატის შეფასებით ამ ეს კანონის დარღვევა, რადგან ახსრულების ეროვნული ბიურო სასამართლოს მიერ დადგენილ ვადებს არ ემორჩილება. ბიზნა ევანიშვილთან დაკავშირებით ახსრულების ეროვნულ ბიუროდან მსგავსი შეტყობინება ჯერ არ მიუღიათ. თბილისის საქალაქო სასამართლომ კახიკალაძეს 10 აგვისტოს დაახლოებით 17 მილიონი ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა და მისი ქონების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო. აღნიშნულ 17 მილიონს დაერიცხა კიდევ სახსრულებო საფასური 1,186,000 ლარის ოდენობით, რაც უკანონო ქმედება, რადგან ახსრულება არ უნდა მიმდინარეობდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 17 აგვისტომდე კახაკალაძეს აქვს უფლება მოიფიქროს და გადაწყვიტოს გადაიხდის თუ არა აღნიშნულ ჯარიმას. მიუხედავად ამისა, სახსრულებო წარმოება სასწრაფო წესით არის დაწყებული.
კახიკალაძის საქმესთან დაკავშირებით საახსრულებო წარმოება მიმდინარეობს, მაგრამ ეს იძულებითი აღსრულების პროცესი არ არის. ამის შესახებ ინდეპრეს ნიუს აღსრულების ეროვნული ბიუროს პრესსამსახურში განუცხადეს. მათივე ინფორმაციით საახსრულებო პროცესი იძულებით ხასიათს იმ 7-დღიანი ვადის გასვლის შემდეგ მიიღებს, რომელიც კახიკალაძეს დაკისრებული ჯარების გადახდისთვის აქ განსაზღვრული. თუ რა ითვალისწინებს იძულებითი აღსრულების პროცედურები, უცხებაში არ დააკონკრეტეს. ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ზუგდიდში ირაკლი ალასანია იქნება. ამის შესახებ კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა ბიძნევანიშვილმა ზუგდიდში ალასანიების მამაპაპისეულის სახლის ეზოში განაცხადა. ივანიშვილმა და ალასანიამ ეზოში შეკრებილ ზუგდიდელებს სიტყვითას მიმართეს. სწორედ აქ მინდა გითხრათ ყველას თქვენ, რომ ის რაზეც ილაპარაკა ჩვენი კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ჩვენ ქვეყანას და პირველ რიგში ამ კუთხეს და ზუგდიდს სწორედ ჩვენი ერთსულოვნება დაუბრუნებს. ყველაზე უფრო რაც დღეს ხალხს აკლია, არის პატრონის, არის სოლიდარობის და თანადგომის განცდა. ის რაც აშენეს და დანერგეს ჩვენს ქვეყანაში, ეს არის სიცრუის, სეთური სამსახური. არაფერში არ მოწმობთ. ჩვენ კარგი ანალიზი გვაქვს. მეკითხებით რომ აუცილებლად გამომარჯვოთ ჩვენ პირველ ოქტომბერს და ჩვენი ოცნების ასრულებაც იქიდან დაიწყება ზუსტად. ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატის ელისო ჩაფიძის სკანდალური ინტერვიუ გაზეთ ყველა სიახლეში კოალიციის წევრი მის მიმართ დაგეგმილი ფიზიკური ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. ჩაფიძე აცხადებს, რომ აქვს მასალა, სადაც სპეცსამსახურების მიერ მისი ლიკვიდაციის გეგმაზე ალაპარაკი. ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში დაუსვა შეკითხვები ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს. მოგესალმებით ქალბატონო ელისო, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ყველა ჩვენ მომხრე და გულშემატკივარი ავამშვიდო, იმიტომ რომ ამჟამად ჩემ სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება. ვიამბობ რა მოხდა სინამდვილეში და როგორი სიტუაცია იყო. რამდენიმე დღეა უკვე სიმართლე რომ გითხრა, დავიღალე ხელისუფლებასთან ჯეიმს ბონდობანას თამაშით, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელსაც ძალიან იტაცებს მოსმენები, დასმენები, რაღაც ადამიანებისათვის მარშრუტების დადგენა, ფოტოების გადაღება, მისი ავტომანქანის თვალთვალი და ასე შემდეგ, რაღაც ჯეიმს ბონდობანას თამაშობენ, ომობანას მსგავსად. საქმე გახლავთ შემდეგში, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა სისტემატიური ზეწოლა ჩემსა და ჩემი შტაბის წევრებზე. მაქვს ინფორმაცია და მაქვს ამის შესაბამისი და ამადასტურებული დოკუმენტური მასალები, რომ რაღაც ტიპის პროვოკაციის მოწყობას გეგმავდნენ ორი მიმართულებით, რომ ჩამომაშორონ არჩევნებს. პირველი ეს გახლავთ ის, რომ მათ სურთ გადამიღონ მე ვინმესთან ისეთ ურთიერთობას შესვლიან, მომიწყონ რაღაც ისეთი ტიპის პროვოკაცია. თითქოს ქართული ოცნების წარმომადგენლები არიგებენ ხუს მაშინ, როდესაც ხელისუფლება მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით გამოყოფს, ახმარებს და რის გამოც ადამიანებს უჭირთ ხოლმე შემდეგ აფრთხილებენ, რომ ამ დახმარებას დაკავენ, თუ კი ისინი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდებიან და ყოველდღიურად კითხავენ სახლებში იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან შეხვედრებზე მოდიან, აშინებენ, ემუქრებიან. უფრო დაწვრილებით, რა მასალაზეა საუბარი? კონკრეტულად მასალაზე რომ გვიანო, ჩაწერა მსგავს ფაქტს დაკავშირებით. დიახ, და მეორე არის ის, რომ უკაცრავად თქვენი ხმა ძალიან ცუდად მესმის. მეორე მიმართულება გახდათ ის, რომ არსებობს კონკრეტული დავალება, რომ გადაიღონ ჩემი ავტომანქანა და ადგინონ მისი მარშრუტები, რომელიც არჩევი მანქანაში. და ამ ინფორმაცია მომცა იმის ფიქრის საშუალება ბუნებრივია, რომ შესაძლოა მოხდეს რაღაც გარკვეული საბურავის გადაშვება, ავტოავარიის მოწყობა და ასე შემდეგ, და მხოლოდ პრევენციის მიზნით განვაცხადე ამის შესახებ, იმიტომ რომ ამის განეშე მე ვფიქრობ, რომ საფრთხე არის საკმაოდ სერიოზული. ქალბატონო ელისო, კონკრეტულად რა მასალაზეა საუბარი და შეგიძლიათ თუ არა კონკრეტული სახელების დასახელება? დიახ, მასალები მე გამაჩნია, მაგრამ ვერ დავასახელებ ვერც იმას, თუ როგორი სახით მაქვს ეს მასალა და ვერც იმას, ერთადერთს მხოლოდ გეტყვით, რომ რამდენიმე დღის წინ გატანილია ეს მასალები ქალაქ ტყიბულიდან იმისათვის, რომ არ მოხდეს ამოღება. ვამშვიდებ ამ ადამიანებს, ვინც დაინტერესდება, რომ მასალები არის სხვადასხვა ადგილას თავმოყრილი. უბრალოდ მე ვფრთხილდები გარკვეული ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას, ვინ ჩვენ ამ ინფორმაციას გვაწოდებს, ამიტომ არ მასალების სახეობას ვაკონკრეტებ და არც იმას, თუ სადინახება ისინი და რაზეა საუბარი. ალბატონო ელისო, მიაწოდეთ თუ არა ინფორმაცია საელჩოების წარმომადგენლებს, დიპლომატებს და აპირებთ თუ არა, რომ მიმართოთ უცხებათა შორის კომისიას?
Ուիցիտ ա սամարթալ օրգանոებს რა შეეხება ალბათ თავროზე მათ ეს მასალები გადაეცემათ მაგრამ შეგახსენებთ ერთ ფაქტს 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მე მცემე ქალაქ სიღნაღში საარჩევნო უბანზე და მიუხედავად ამისა რომ ეს ფაქტი თვით რუსთავიორმა და იმედმაც კი გააშუქა რომ აღარა თუფერი თქვა საერთაშორისო ორგანიზაცია და სისხლის სამართლის საქმე იყო აღძრული 154 მუხლით ჯერჯერობით ეს საქმე გამოძიებული არ არის და აქედან გამომდინარე მე ეჭვმეპარება რომ ხელისუფლება რომელიც მსგავსი ტიპის პროვოკაციებს გეგმავს თავად ის გამოიძიებს ამ საქმეს მაგრამ ბუნებრივია რაღაც ეტაპზე თუ საჭიროდ ჩავთვალეთ გადავცემთ მასალებს როგორც სამართალდამცავ ორგანოებს ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს თუმცა დღეს შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში ვისგან უნდა დავიცვათ თავი ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი ორგანოებისგან თქვენ მითხარით ვის უნდა მივცე მე ჩანაწერები იმ ადამიანებს რომლებიც მსგავსი ტიპის პროვოკაციებს გეგმავენ ჩემს მიმართ იმ ადამიანებს რომლებიც დაყვებიან ჩემს მოწინააღმდეგე კანდიდატს სხვადასხვა შეხვედრებზე როგორ შეიძლება მე ამ ადამიანებს გადავცე ეს ალები. დიდი მადლობა კალბატონო ელისო მაყურებელს კი შევახსენებ ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში კოალიცია ქართული ოცნების წევრი ელისო ჩაფიძე პასუხობდა. საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი ბეთქილ შუკვანი ლონდონში იმყოფება და სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. ძიუდოისტი იურდიული დახმარებისთვის საადვოკატო კომპანიას მიშკონდა რეიას მიმართავს. შუკვანი როგორც მსაჯების ისე საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წინააღმდეგ აპირებს სარჩელის შეტანას ოლიმპიური ქარტის მიხედვით სპორტსმენის პოლიტიკური ნიშნით დებნა კანონით იჭება. შუკვანის მტკიცებით მას საქართველოს ნაკრების წევრები ქართული ლოცნების მხარდაჭერის გამო ავიზროვებდნენ. ჩავალაგე ეს პატარა სუნკა რაც ქონდა დიდი სუნკაც არ წამომიღია რაც მჭირდებოდა გზაში ეგენი ჩავდევი პასპორტი ესენი და მე ჩორნი ხოდი რასაც ქვია მაგიდან გავედი და რო ჩავედი პირველ სართულზე დამხვდნენ იქ გარეთ ვიღაცეები იდგნენ პირველ სართულდან ისევ მეორე სართულზე ავედი გავაღე ეს ფანჯარა ფანჯრიდან გადავხტი ეზოში და კიდე ეზოდან იყო პატარა გადასახტომი გადასახტომიდანს გადავხტი რა ქართული ოცნების კარდაკარით საარჩევნო სიებში 199000 ეგრეთ წოდებული მიწერილი ამომრჩეველი აღმოჩნდა. კოალიციის ადვოკატმა ზაქარია ქუცნაშვილმა დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ფაქტს დაკანონებული გაყალბება უწოდა. ქუცნაშვილმა დღეს განაცხადა, რომ საქართველოს პარლამენტის წინაშე უნდა დაისვა საკითხი საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ყველა მიწერილ ამომრჩეველს, რომელსაც მესაკუთრის განცხადებით და იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებით რეგისტრაცია გაუქმდა, არ უნდა შეიყვანონ ერთიან საარჩევნო სიაში ძველი რეგისტრაციის მიხედვით. სახელმწიფო კომისიის მონაცემებით მსგავსი ამ ჩეველი ბოლო ინფორმაციით 199000 შეადგენს. ეს არის სახელმწიფო კომისიის მონაცემები 199000 ადამიანი დატოვებული ამორჩეულთ ერთიან სიაში, რომელსაც დაუკანონეს ხმის მიცემის უფლება, როგორც შეგახსენეთ, განსხვავებით 2010 წლის არჩევნებისგან. ჩვენ მივიჩნეთ, რომ ეს არის დაკანონებული გაყალბების მცდელობა. სპეციალურად ცალკე უდგავენ მაგიდას ამ ადამიანებს იმისათვის რომ ადვილად აკონტროლონ ეს ფიქტიური ამომრჩევლები მოვლენ თუ არა იმ დღეს და მისცემენ თუ არა ხმას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საარჩევნო სუბიექტების პოლიტიკური რეკლამების შესახებ ახალი ბრძანების გაუქმებისკენ მოუწოდებს. როგორც საიას განცხადებაშია ნათქვამი, 6 აგვისტოს ბრძანება კანონით დადგენილ ჩარჩოებს ცდება, რადგან აღნიშნული უწყების კომპეტენციას არ მიეკუთვნება განსაზღვრო საარჩევნო სუბიექტების მიერ მედიასთან რეკლამის განთავსების მიზნით. გარიგებაში შესვლის წესი, ანგარიშორების სახე და გადახდილი თანხის მოცულობა ამასთანავე ახალგაზრდა იურისტები ხაზს უსვამენ იმ გარემოებას, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია კონკრეტული საბუთება თუ რატომ გახდა აუცილებელი აღნიშნული წესების შემოღება და რა კონკრეტულ მიზანს ემსახურება. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთმა წევრმა ინგა გრიგოლიამ პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. გრიგოლიამ პარტიის წინასაარჩევნო პროგრამაზე პარტიის გეგმებსა და კონკურენტებზე ისაუბრა. მას ერთადერთ კონკურენტად ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ნიკოლოზ ხაჩირიშვილი მიაჩნია, რომელიც ყოფილმა ტელეწამყვანმა დებატებში გამოიწვია. გდანის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატად დასახელებულ ინგა გრიგოლიას მიაჩნია, რომ ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას გდანის მოგების რეალური შანსი აქვს. კონკრეტულად თუ დაასახელებს მერე მე არ მომისმენია და არ თავის დროზე როცა შევიდა პარლამენტში საბოლოო ჯამში მე ჩემს ერთ-ერთ მთავარ კონკურენტად საკრებულოშიც მივიჩნევდი ბატონო ხდებს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა კიდევ ერთხელ ვამბობ თუ კი გაიმარჯვებ და თუ ამას არ გააკეთებ მორალური უფლება აღარ გეცი ბატონო რომ ისევე როგორც სოსო ჯაჭვიანი კურსი რომელიც
Finansta ministri Aleksandre Khetaguri, energetikis ministri Vakhtang Balavadze, kholo qopil finansta ministri Dimitri Gvindadze Gilauris moadgile tvano merabishuma tanamshomlebs akhali ministrebi tsarudgina. Premieris ganzxadebit ararsebobs msoplioshi kveqana, romosats tundats gazi da naftobi kondes didi raudenobit, rom 7 tselizatshi shezlos sakhmtsipo byudzhetis 20 cher gazrda. ჩვენი დაპირებების და გეგმების დიდი ნაწილი შესრულება მხოლოდ თქვენ სამსახურზე გადაიულის. იგივე უცხოეთში ქართული ხილის და ბოსტნეულის ექსპორტის ახალისება სწორედ თქვენი დახმარებით, თქვენს მიერ შექმნილი კომპანიის მეშვეობით განხორციელდება, რაც საბოლოო ჯამში გახდება გარანტია იმისი, რომ ქართულ გლეხს ექნება ინტერესი გაზარდო საკუთარი წარმოება. საპარტნიორო ფონდი მუშაობს მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე. ეს არის ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა, ეს არის სხვადასხვა ტიპის ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მსხვილი პროექტები, ეს არის სოფლის მეურნეობის ინფრასტრუქტურა. შესაბამისად, ვიქნები ჩართული მთლიანად ამ მსხვილი პროექტების პორტფელის განხორციელებაში. ფინანსთა ყოფილი მინისტრი დიმიტრი გვინდაძე საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელად დაინიშნა. პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის განცხადებით, გვინდაძე ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვასთან ერთად საპარტნიორო ფონდშიც იმუშავებს. ამასთან გვინდაძე ნიკა გილაურის მოადგილეთაც დაინიშნა. დღეს ენერგეტიკისა და ფინანსთა ახალდანიშნული მინისტრები პრემიერ-მინისტრმა თანამშრომლებს წარუდგინა. და განვაგზობთ გამოშვებას. სახელმწიფო სტუდენტებს სოციალური პროგრამის ფარგლებში დააფინანსებს. ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ხატია დეკანოიძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. როგორც დეკანოიძემ აღნიშნა, სოციალური პროგრამით წელს პირველად დააფინანსებიან სტუდენტები, რომლებიც სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ იმყოფებიან. სტუდენტების დააფინანსების სოციალური პროგრამისთვის 2012-13 წელს 1,118,208 ლარია გამოყოფილი. ცხინვალის შემოგარენში ქართულ სოფლებს მთლიანად დაანგრევენ, როგორც რუსული გამოცემა იზვესტია იუწყება. ამის შესახებ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა განაცხადა. დე-ფაქტო ხელისუფლება ასევე აპირებს ამ სოფლების დასახელებებიც გააქროს, რამდენადაც ქართული სოფლები, როგორც დასახლებული პუნქტები, არსებობას შეწყვეტენ. ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების გეგმები სავარაუდოდ სულ 8 სოფელზე გავრცელდება, რომლებიც მოსახლეობა 2008 წლის ომის დროს დატოვა. მათ შორისაა კეხვი, ქურთა, აჩაბეთი. აღსანიშნავია, რომ აგვისტოს ომამდე ქართველები დასახლებ სოფელ თამარაშენში სახლები დე-ფაქტო ხელისუფლება 2008 წლის ომიდან რამდენიმე თვეში ბულდოზერებით გამოყენებით მთლიანად დაანგრია და იქ ახალი მიკრორაიონი მოსკოვსკის მშენებლობა დაიწყო, სადაც ძირითადად რუსი სამხედროების ოჯახები ცხოვრობენ. თიბილოვის თქმით, ქართული სოფლების ტერიტორიაზე გაჩნდება ახალი სამრეწველო და სასოფლო სამეურნეო ზონები. აგვისტოს ომის შემდეგ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს მოსკოვმა აღდგენითი სამუშაოებისთვის დაახლოებით 25 მილიარდი რუბლი გამოუყო, თუმცა დე-ფაქტო ხელისუფლებამ ამთან ხი ცხინვალსა და ოსურ სოფლებში დაანგრეული სახლების აღდგენა ვერ მოახერხა. ქართულ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ევროპული ქვეყნების საშუალო საპროცენტო მაჩვენებელთან შედარებით 7-ჯერ უფრო მაღალი განაკვეთი აქვთ. ასეთი დასკვნა მიიღო ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ. მათ სექტორის შესწავლის წინასწარი შედეგები გამოაქვეყნეს. კვლევის ავტორთა განმარტებით, მაშინ როდესაც დასავლურ ანალოგზე მიკროსესხების საშუალო განაკვეთი 5%-ია, საქართველოში ის 37%-ს აღწევს. კომერციული ბანკების მიერ საკრედიტო პოლიტიკის შეზღუდვის შემდეგ მიკროსაფინანსო სფერო გასული 2 წლის განმავლობაში 2-ჯერ გაიზარდა და მისმა საკრედიტო ფელმა თითქმის 9 მილიარდ ლარს მიაღწია. ახალგაზრდა ფინანსისტები აცხადებენ, რომ სექტორის სწრაფი ზრდის მიუხედავად მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიდან მოძიებული თანხები ეკონომიკურ აქტივობებს არ ხმარდება და კაბალური პირობების გამო ის საზოგადოების მძიმე სოციალურ ფონდს კიდევ უფრო ამძიმებს. ამ კომპანიის კლიენტების რაოდენობა იზრდება და ეს კლიენტები არიან ის პიროვნებები და სუბიექტები და ეკონომიკური აგენტები, რომლებთაც ეკონომიკური სტაბილურობის კუთხით პრობლემები შეექმნათ, ბანკებთან ურთიერთობის გაგრძელების საშუალება აღარ მიეცათ და იძულებულნი გახდნენ გაცილებით ძვირი საკრედიტო რესურსი მიეღოთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან. ანუ პირდაპირ შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს ნიშნავს ეკონომიკური სტაბილურობის შემცირებას ქვეყანაში და სოციალური ფონის დამზინებას. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო აქცია გამართა. მოძრაობის წევრები მიიჩნევენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი არამიზნობრივად დაიხარჯა. ახალგაზრული მოძრაობის ლიდერმა ცოტნე ზურაბიანმა განაცხადა, რომ კახეთში დაზარალებული თითო ოჯახისთვის სახელმწიფომ 1400 ლარი გამოყო. კოალიციის ახალგაზრული მოძრაობის წევრთა გამოთვლით თითო ოჯახს მინიმუმ 4000 ლარი უნდა შეხვედროდა.
იყო ასეთ მდგომარეობაში. გუშინ გოგ ძალიან ლოგიკური კითხვა, სალწავიდა ბიძინა ივანიშვილის მიერ გადარიცხული 80 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტში. და მოუწოდებთ პრემიერ-მინისტრს, ახალ ფინანსთა მინისტრს, ეს თანხები მოახმარონ კონკრეტულად კახელი გლეხების გაჭირვებაზე და იმ უმძიმეს მდგომარეობის გამოსწორებაზე კახეთში და არა კოორდინატორების დამატებაზე ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლების მოსყიდვაზე და იმ პროპაგანდის გაგრძელებაზე, რასაც ესე უსირცხულოდ აგრძელებს მიხეილ სააკაშვილი. როგორც მოგეხსენებათ, 80 მილიონი იყო გადარიცხული დაზარალებული ოჯახების დასახმარებლად და გამოცხადა, რომ 1500 ლარზე მეც თითო ოჯახს არ აძლევენ. ჩვენი გამოთვლებით წესით 4000-5000 ლარი მინიმუმ უნდა გადაერიცხოს თითოეულ ოჯახს. ჩვენ გვაინტერესებს სად წავიდა ის 80 მილიონი და რატო არ ერიცხება ხალხს ის რისთვის, რიც რაც საჭიროა. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ვაკის რაიონში შალვა შავგულიძე მოსახლეობას მრგვალბახში შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. დეპუტატობის კანდიდატის განცხადებით, მან ეს ადგილი სიმბოლურად შეარჩია, რადგან ამ უბანშია დაბადებული, გაზრდილი და კარგად ესმის თუ რა პრობლემები აწუხებთ ვაკის მცხოვრებლებს. შავგულიძის თქმით, ქვეყანაში არსებული უსამართლობა უნდა დასრულდეს და საზოგადოება დანაშაულებრივი ხელისუფლებისგან უნდა განთავისუფლდეს. მე მომწონს წინა საარჩევნო პროგრამას პრიორიტეტები და მე უჭერ მხარს ქართულ ოცნებას. შალვა შავგულიძეს დიდი ხანია თვალყურს ვადევნა, პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მინახია მაგისი ბრძოლა, ჯერ კიდე გერგულიანის საქმიდან მოყოლებული. ძალიან მომწონს მისი როგორც დეპუტატი, ჩემთვის ის ჯერ ერთი არის იურიდიული განათლების და თან ისე პიროვნულადაც გაწონასწორებული კარგი ადამიანი ჩანს. ხაზი გაუსვი, რა არის გამოსასწორებელი, რა არის ჩვენ ქვეყანაში გადასარჩენი და აღნიშნე ასევე ის, რომ ამის გადარჩენა შეგვიძლია მხოლოდ ყველას ერთად დარაზმულ საზოგადოებას. საზოგადოებაში არის ძალიან დიდი ოპოზიციური განწყობა და არავინ რო არ უნდა დარჩეს სახლში. ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი განწყობა გამოსახატი ოპოზიციური, აუცილებლად უნდა მივიდეს არჩევნებზე და აფიქსიროს საკუთარი ხმა. ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კიდევ ერთი კანდიდატი სოსო ჯაჭვლიანი მოსახლეობას გლდანის პირველ მიკრორაიონში შეხვდა. მან მოსახლეობის შეკითხვებს უპასუხა და პრობლემების მოგვარების გზებზე ისაუბრა. ჯაჭვლიანმა გლდანელებს პირობა მისცა, რომ გამარჯვების შემთხვევაში მის მიერ ნათქომი ყველა სიტყვა შესრულდება. შეხვედრის დასრულების შემდეგ გლდანის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა დიდების მემორიალი ყვავილებით შეამკო და აფხაზეთის ომის დროს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. ჩვენ დაუპირდით ყველაფერ იმას, რაც ჩვენს პროგრამაში არის გაწერილი. აბსოლუტურად ყველაფერს, დაწყებული რომ სასამართლო უნდა განთავისუფლდეს, ბიზნესი უნდა განთავისუფლდეს და ასე და ასე შემდეგ, რომელი ერთი ჩამოვთვალოთ. სოციალური დაზღვევა, სამედიცინო დაზღვევა. სააკაშვილმა ეს ყველაფერი ოთხზე გაამრავლა. მაგრამ რეალობა იცით რა არის? ადამიანი რომელსაც უანგარო დააკეთებული 20 წლის განმავლობაში და უანგარო დააკეთებდა ყველაფერს, ეს ყველაფერი შესრულებადია. მომეწონა ყველაფერი, რაც ილაპარაკა, მისაღებია ეს უბრალო ხალხისთვის, განელებისთვის. ძალიან სასიამოვნო პიროვნებაა თვითონაც, როგორც ადამიანი და ალბათ როგორც დეპუტატი კიდევ უფრო უკეთესი იქნება. ქართული ოცნების საგარჯოს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი თინათი ხიდაშელი სოფელ ნინოწმინდის მოსახლეობას შეხვდა. ხიდაშელმა სოფლის მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატის განცხადებით, კოალიცია ქართული ოცნება აქცენტს თითოეულ ადამიანის კეთილდღეობასა და ღირსეულ ცხოვრებაზე აკეთებს და კოალიციის და მისი გამარჯვების შემთხვევაში მათი პრობლემები სახელმწიფო დონეზე მოგვარდება. აღსანიშნავია, რომ კანდიდატმა სოფლის ამბულატორია დაათვალიერა და თანამშრომლების არსებულ მდგომარეობასა და პრობლემებზე ისაუბრა. ყველა ოჯახზე ერთ ადამიანზე იქნება. გელა გირიგებთ? არ არის პირობები და ხალხი გარბის, კაც გაურბის სოფელს. ზა არ არის, წყალი არ არის, ეს არ არის ტრანსპორტი არ არის. ადგება ყიდი სახელმწიფოს და ყიდულებს სადღაცა და მიდის და ცხოვრობს სადღაც. პენსია რა არის? 100 ლარი პენსია, 46 ლარი ქვიში გადაიხადა, დანარჩენი არაფერი აღარ უნდა ადამიანს. საჭმელი ამ რაც მინდა იმისთან ასავატყოფო, რომ თურმე შესულა, ერთი შესულა იქ რომ მარტო შეხვიდე, 30 ლარი უნდა გადაიხადო. მე პენსიონერმა როცა რომ საოპერაციო და დაინვალიდებული ვარ, როგორ მივიდე ექიმთან, როცა
მე პენსიის გარდა არაფერი გამაჩნია. ეს არის ის ადგილი, რომელიც მე მაკავშირებს საგარეჯოსთან. მე ფაქტიურად აქ გავიზარდე ამ სოფელში და ეხლა ჩემი შვილებიც აქ არიან, ყოველ ზაფხულს ატესტებიან, აქ სახლი გვაქვს, ხალხს აქვს აბსოლუტურად ფანტასტიკური პრობლემები 21 საუკუნესთვის. მე ვფიქრობ, რომ ამ სოფელში ძალიან კარგად ჩანს ამ ქვეყნის პრობლემები, სოფლის პრობლემები, როგორ იწლება სოფელი უყურადღებობის და პატრონობის გამო. კოალიციის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ოზურგეთში ზვიად კვაჭანტირაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. კვაჭანტირაძე სოფელ ჭანიეთისა და მაკვანეთის მოსახლეობას ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო. მოსახლეობამ ქართული ოცნების კანდიდატთან სოფელში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. პირველი პრობლემა რაცა თელი ახალგაზრდობა მუშოვარია. თელი ახალგაზრდობა. ოჯახი, 6 წელი ვარ, 6 მუშოვარი. განათლებული ძალიან ყავშული მყავს, უმუშევარი მყავს. უმთინეში ამანტყოფი მყავს ოჯახში, მამაკაი ამანტყოფი, ორი დედა და მეუღლე. წამდის საქმეობა აქვს სოფელს, მარტომე კი არა, თელ სოფელს. ხალხი ბანკებზეა დამოკიდებული. ხო და ძალიან გაჭირებაშია ხალხი მაგალითად. და თუ უნდა ხალხი როცა დასაქმებული იქნება და იმის საფიქრალი არ ეკრა, მაგალითად რომ დღეს რომ ჭამე ხვალე რა ჯამოდა, იო. აი ნამედარი გაუსაზლის პიროვანი ნამედარი სოფელში ახლა 4 კაცი თუ მუშაობს და თანარჩენი ვისაც ხედავ ახლა ხან ახო აქი და ინა ყველა მუშოვარია ძირითადი პრობლემები ეს არის ისე წყალმომარაგებასთან დაკავშირებული პრობლემები გაზიფიკაციის პრობლემები გზები რომლებიც კატასტროფულ მდგომარეობაშია და რაში ხარჯება ამდენი ფული წყლის პრობლემა სასმელი წყლის პრობლემა გაზიფიკაციის პრობლემა ოჯახებში არ არის გაზი მიყვანა უმუშევრობა არის ყველაზე დიდი პრობლემა უმუშევრობა უმუშევრობა და პრაქტიკულად ის რომ ეკონომიკა სოფელში არის მკვდარი. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის შტაბმა წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. შტაბის წევრები დაბა ახალდაბის მოსახლეობას შეხვდნენ და ქართული ოცნების გაზეთები და საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. კოალიციის მაჟორიტარების კანდიდატის გედევან ფოფხაძის თქმით, ახალდაბელები ყველა არჩევნებზე გამოირჩევდნენ სიმამაცით და სწორედ ამიტომ ქართულმა ოცნებამ ბორჯომში პირველი მასშტაბური შეხვედრა ახალდაბაში გამართა. ეს თავისი წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო ბორჯომის ქართულმა ოცნებამ და დაიწყო თავისი ძალიან მსგავსი მუხტით, რომელიც აუცილებლად გადაედება მთელ ბორჯომს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ბორჯომში ბორჯომის ეს მუხტი ძალიან მალე მთლიანად რეგიონს გადაწყდება და ეს გახდება წინაპირობა სამხრეთ ჯავახეთში ქართული ოცნების გამარჯვებას. ერთადერთი შანსი ამ მრავალი საუკუნის მანძილზე და ეს შანსი თუ დაიკარგა, აი ეს საუკუნე უნდა გავატაროთ მონობაში. მე არ ვიძახ იმას დაუშვათ. დღეს რომ შეიცვალოს თავობა, ვინც კი თანამდებობის პირიას უყოლა, უნდა გაუშვათ ჯერა. ყველა უბედურება ვიღაცა ჩადენილი, კი ბატონო, აგოს პასუხი თავის ხალხის წინ არის. თუ არა და ეს შანსი რაც არის ბიძინა ივანიშვილის მოსურა საქართველოსი თავისი კაპიტალი, თავისი ხალხი, თავისი სუკლა ძალით, ამას მიესალმა ყველა. გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში ამ კუთხით არსებულ პრობლემებზე დღეს ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმშელეს. მრგვალი მაგი და დაღუპულ მებრძოლთა მეუღლეთა კავშირის მიერ ორგანიზებული და პროექტის ნდობის გაზრდა საარჩევნო პროცესების ამ ფარგლებში გაიმართა. ჩვენი მიზანია გენდერული თანასწორობის მიღწევა საქართველოში. ამას ჩვენ გულისხმობთ, რომ ორი განსხვავებული აზრი შემოვიდეს საზოგადოებაში, ეს არის ქალისა და მამაკაცის აზრი, რომელიც მე შეჯერდება, მოხდება მათი აზრების კონსენსუსი და გამოვა ერთი აზრი, რომელიც ხელშეუწყობს ქვეყნის სტაბილურ მდგრად განვითარებას. ქალები მაინც აქტიური საზოგადოება და ეს საზოგადოების მისაღები, ეს უმრავლესობის მისაღებია თუ არ არის მისაღები, მაინც ჩართული არიან. განსაკუთრებით ახლა ჩვენ რეგიონში, მაგალითად მე ვიტყვი, რომ ჩოხატაურის რაიონში ყველაზე მეტად არიან ჩართულები შედარებით თანაჯენ ორ რაიონთან შედარებით. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. მედია კამპანია პრეზიდენტ ობამას წინააღმდეგ, ამერიკის დაზვერვის ყოფილი თანამშრომლები ბარაკ ობამას წინააღმდეგ მედია კამპანიას იწყებენ. ისინი პრეზიდენტს ბინ ლადენის ლიკვიდაციით ტრაბახში და საიდუმლო ინფორმაციის გადინებაში ზდებენ ბრალს. 22 წუთიანი ფილმი, რომლის პრემიერაც 15 აგვისტოს იგეგმება, ობამას კრიტიკაზეა აგებული. თეთრი სახლი ბრალდებებს უარყოფს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიაჩნიათ, რომ წამოწყებული კამპანია პოლიტიკური ხასიათისაა. ომი გამოუცხადოთ იაპონიას, ასეთი რადიკალური მოწოდება დღეს პეკინში საპროტესტო აქციაზე გაისმა. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების 67 წლისთავზე ჩინელებმა იაპონიასთან ტერიტორიული დავა გაიხსენეს.
ერთდროულად ორი საპროტესტო დემონსტრაცია იაპონიის წინააღმდეგ. ძირს იაპონური მილიტარიზმი. ამ ლოზუნგით პეკინსა და ტაიპეიში ტოკიოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა. იაპონიასთან სადაო დიაოის კუნძულების დაცვის ფედერაციამ პეკინში გამართულ აქციაზე ტოკიოს წინააღმდეგ ომი მოითხოვა. ჩინეთის რიუკიუს და დიაოის კუნძულების ოკუპაციის შემდეგ იაპონიას ახლა აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიების მიტაცება სურს. იაპონია მონსტრი, ეშმაკი და მხეცი, ამიტომაც უნდა გავანადგუროთ. ამით ჩინელებს დავიცავთ. მოუწოდებთ ჩვენს ხელისუფლებას იაპონიას ომი გამოუცხადოს. დავიბრუნოთ კუნძულები, გავამართრახოთ მოღალატეები და გავაუქმოთ ჩინეთ-იაპონიის ხელშეკრულება აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვის შესახებ. უფრო რბილი განცხადებები გაკეთდა ტაივანში. როიტერის ინფორმაციით, იაპონიის წარმომადგენლობასთან შეკრებილი 100 მომიტინგე სადავო კუნძულების ტაივანისთვის გადაცემას ითხოვს. სამწუხაროდ ძალიან სუსტი მთავრობა ყავს. აქციის გარდა სხვა აღარაფერი დაგვჩენია. ჩვენი ჯგუფი ძალიან პატარაა, მაგრამ გვინდა ხმამაღლა ვთქვათ, რომ თუ ჩვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, ტაივანი გაქრება. იაპონურად სენკაკუს, ჩინურად კი დიაოის დაუსახლებელ კუნძულებზე ნავთობისა და გაზის დიდი მარაგია. გარშემო ზღვა კი თევზით ამდიდარი. სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც გასულდა იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტოკიო კერძო მესაკუთრისგან კუნძულების შესყიდვას აპირებს. 2008 წელს იაპონია და ჩინეთი შედაგდნენ, რომ სადაო ტერიტორიაზე გაზის ჭაბურღილებს ერთობლივად აითვისებდნენ, მაგრამ მოლაპარაკება 2000 წელს შეიშალა. იაპონიამ ჩინეთი გაზის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა. ჩინეთის და ტაივანის გარდა იაპონიის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია გაიმართა სამხრეთ კორეაში. სეულში შეკრებილი 200 დემონსტრანტი ტოკიოსგან ბოდიშის მოხტას და კომპენსაციას ითხოვს. საქმე ეხება მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ძალადობის ფაქტს. კორეელების მტკიცებით 200,000 კორეელი ქალი იაპონელმა სამხედროებმა საროსკიპოებში ძალით წაიყვანეს და მათ კომფორტის ქალებს უწოდებდნენ. დღევანდელ აქციას ძალადობის მსხვერპლი ქალბატონებიც დაესწრნენ. თუ იაპონია ბოდის მოიხდის და ზარალსაგვინას ღაურებს, ჩვენ მორალურად აღარ დავიტანჯებით. იმედია, ჩვენი მთავრობა იაპონიისგან კომპენსაციას მოითხოვს. ორიგი აფეთქება დამასკოში გაეროს დამკვირვებელთა სასტუმროსთან საწვაო მზიდი მანქანა აფეთქდა. დაჭრილია სამი ადამიანი, მომხდარი დაგმო სირიის საგარეო საქმე და სამინისტრომ. დამასკო გაეროს ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს. ეს ტერორიზმია და უნდა შევაჩეროთ. საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებს უნდა ებრძოდეს. ტერორიზმის წინააღმდეგ უნდა გავერთიანდეთ. სირიელ ტოლვილებს საერთაშორისო თანამეგობრობისგან მეტი დახმარება სჭირდებათ, აცხადებს გაერო. ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის შეერაღებული დაპირისპირების გამო მოსახლეობა მასობრივად ტოვებს სირიას. ბოლო მონაცემებით ომს გამოქცეული 150,000 სირიელი თავს მეზობელ სახელმწიფოებს აფარებს. Really the situation has got სირიელი დევნილების რაოდენობა დღითიდღე მატულობს, რაც მათ მდგომარეობას კიდევ უფრო აუარესებს. დონორი ორგანიზაციები მხარში უდგანან ლტოლვილებს და ჰუმანიტარულ დახმარებას გზავნიან ჩასახლებულ რეგიონებში. საჭიროა ამ დახმარების გაზრდა. იაპონიაში მეორე მსოფლიო ომის დასრულების 77 წლისთავი აღნიშნეს. ცერემონიას 6000-მდე ადამიანი დაესწრო, მათ შორის იმპერატორი და მთავრობის წევრები. მინისტრების ნაწილმა იასუკუნის მემორიალიც მოინახულა. იასუკუნის რეგიონის ბევრი ქვეყანა იაპონიის წარსული მილიტარიზმის სიმბოლოდ მიიჩნევს. ეს გახლავთ იმ 14 ლიდერის მემორიალი, რომლებიც ომის დასრულების შემდეგ მოკავშირეების ტრიბუნალმა სამხედრო დამნაშავეებას ცნო. 67年 の歳月を経た今日მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 67 წლის შემდეგ ვასრულებთ დაპირებას, რომ ომი აღარ განმეორდება. იაპონია საერთაშორისო საზოგადოების წევრია და ესწრაფვის საყოველთაო მშვიდობას მთელ მსოფლიოში. ომმა ბევრი ძვირფასი ადამიანი წაგვართვა, კიდევ ერთხელ ღრმად წუხვარ უამრავ დაღუპულ ადამიანსა და მათ ოჯახებზე. 90 წლის ნაცისტ და სამხედრო დამნაშავეს უნგრეთში ექსტრადირება აღარ ემუქრება. ავსტრალიაში მცხოვრებმა სამხედრო კრიმინალმა ჩარლზ ზენტაიმ თავრობის წინააღმდეგ სასამართლო პროცესი მოიგო. უნგრეთის ხელისუფლება მას 1944 წელს ბუდაპეშტში ებრაელი მოზარდის ცემით სიკვდილში უსდებს ბრალს. ავსტრალიის უმაღლესმა სასამართლომ უარი განაცხადა ნაცისტის ექსტრადირებაზე იმ მიზეზით, რომ უნგრეთში ომის დროს არ მოქმედებდა კანონის სამხედრო დანაშაულის შესახებ. ზენტაი ავსტრალიაში 1950 წელს ჩავიდა და ბუდაპეშტში მკვლელობამდე ერთი დღით ადრე დატოვა. Hard to take it in. საკმაოდ რთული განხილვა იყო. თანაც ასეთ მოკლე დროში. სასამართლოს გადაწყვეტილებით კმაყოფილები ვართ. ეს გამარჯვება იყო.
ეგვიპტეში 14 შეიარაღებულ ისლამისტ დახვრეტენ. გასულ წელს ქალაქ ალ-არიში პოლიციისა და ბანკის შენობებზე თავდასხმისთვის ბრალდებული ისლამისტი მებრძოლები სასამართლოს წინაშე წარსდგებიან. თავდასხმას ათობით ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. შეგახსენებთ, რომ ბოლო შეტაკება ტერორისტ ისლამისტთა დაჯგუფებასთან ეგვიპტე ისრაელის საზღვრის საგუშაგოზე რამდენიმე დღის წინ მოხდა. მას 16 ჯარისკაცი სიცოცხლე შეეწირა და სინაის ნახევარკუნძულზე ეგვიპტის არმიის მასშტაბური სამხედრო ოპერაცია მოხდა. თამბაქოს საწინააღმდეგო უპრეცედენტო კანონი ავსტრალიაში ამერიდან სიგარეტი მწარმოებლის სახელისა და ლოგოს გარეშე გაიყიდება. სასამართლომ დააკმაყოფილა ავსტრალიის მთავრობის ინიციატივა, რაც კომპანიებს აიძულებს სიგარეტი ერთნაირ მწვანე ყუთებში გაყიდონ, თუმცა შეფუთვაზე რჩება ნიკოტინის მავნებლობის შესახებ ინფორმაცია. თამბაქოს მწარმოებელთა წინააღმდეგობამ შედეგი ვერ გამოიღო და ახალი კანონი ძალაში დეკემბრიდან შედის. This is a victory for all. თამბაქო შეფუთვის ერთფეროვნების შესახებ კანონის მიღება ყველა იმ ოჯახის გამარჯვებაა, ვისაც ახლობელი ადამიანი თამბაქოს მოხმარებით გამოწეული დაავადებით გარდაეცვალა. კარგი გადაწყვეტილებაა. არ ამგონია ამ კანონმა თამბაქოს მწარმოებლების მოგება შეამციროს, როგორც ეს გონიათ. წეველი თამბაქოს მაინც იყიდის, მიუხედავად იმისა, თუ რა ფერისაა შეფუთვა და რა წარწერა ამასზე. გიგანტური პითონი ფლორიდაში თითქმის 6 მეტრი სიგრძის ქვეწარმავალს მუცელში 87 გვერცხი აღმოაჩინა. მეცნიერების განცხადებით, გველის ჯამრთელობა საფრთხე არ ემუქრება გამოკვლევების დასრულების შემდეგ გველს მუზეუმში გამოფენენ. პითონების რაოდენობა ფლორიდაში ათობით ათასს აღწევს. არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში ტანგოს მსოფლიო ჩემპიონატი დაიწყო. მოცეკვავები მთელი მსოფლიოდან იკრიბებიან. ტანგოს ჩემპიონატის მოყვარული ტურისტების რაოდენობა არგენტინის დედაქალაქში ყოველწლიურად მატულობს. ფესტივალი დამსვენებლებს თავისუფალ წარმოდგენებს, ტანგოს მასტერკლასებს, კონფერენციებს, ფილმებსა და სხვა ღონისძიებებსაც სთავაზობს. ჩემპიონატის ფინალები 28 აგვისტოს გაიმართება. Bueno, creo que es un evento que Picro Best Festival i qovltvis savsia siurprizebit. Ak tango srulat charmochindeba. Tango mtlianet chkhovrobiseuli tsekva. Chemtvis sruliat natelia ratoma festivali populyaruli da ratom izidas qvela taobis zarumadgenebs. Qovltlivrat festivali uketesi xteba. Qovltvis asiamovno ak mosla. Kargia khalkhma itsodes rom Argentinashi tangos msoflio chempionati tardeba. Ak nakhovt zvel monatsileebs, akhlebs da matats visats surs rom motsekvave gamovides. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაცია. ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით და არჩით ჩვენს სახლზე.